ცეგი ჩვენი ერთ სიმღერას წარდგენილი მე როგორც ინფორმირებული ვარ არის ეს დამპირდი სიმღერის ავტორი ვარ კომპოზიტორი მე გახლავართ ტექსტის ავტორი ლელა ჩილიგარაშვილი არანჟირების ავტორი ერეკლე დიდია და ჯგუფის ეიშენი რა თქმა უნდა ანუ ერთობლივი ძალებით შექმნით ეს სიმღერა ანუ ეს არის რემიქსი კავერი არის გადავაკეთეთ ასე ვთქვათ ანუ შექმნით ახალი ხედვით ეს სიმღერა ანუ ჩვენ როგორც წარმოგვედგინა იმიტომ რომ ამ სიმღერამ საკმაოდ პოპულარობა მოუტანა ჩვენს ჯგუფს 15 წლის განმავლობაში და იგივე 15 წლის შემდეგ დაბრუნება შეიძლება ერთხელ დავაკეთოთ აი ეს სიმღერა. მოლოდინი უკვე ეს ხალხისთვის მინდა ხალხს მინდა მივანდო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს მათი არჩევანია. ჩვენი თავარი ინტერესი იყო ის, რომ მაქსიმალურად შეგვექნა კარგი პროდუქტი, როგორც ყოველთვის გმიდით ხოლმე და ვფიქრობ, რომ იმსახურებს ეს სიმღერა გამარჯვებას. შენიერი კონკურენცია და სხვაფაშორის და ძალიან მოყავს კონკურენცია, იმიტომ რომ ეს უფრო გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ უფრო მაქსიმალურად მოვემზადოთ ჩვენს და უფრო კარგი პროდუქტი შევქმნათ და უფრო ხარისხიანი. საქართველოში ზოგადად უნდა ხდებოდეს ესეთი კონკურსები, უნდა ფესტივალები, უნდა ტარდებოდეს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ პატარა ბაზარი გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ არა ვარ ძალიან დიდი ქვეყანა, გვაქვს ძალები და საშუალება იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი შევთავაზოთ ჩვენს და მაყურებელს. გამომდინარე იქედან, რომ ძალიან სერიოზული სტუმარი ჩამოდის დაჯილდოებაზე, მარკ მარტელი, მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო გაალამაზებს და გამრავალფეროვნებს თქვენს დაჯილდოებას და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი სანახაობა იქნება.